დღეიდან კი სტიქი დაზარალებულ კახეთში ჰუმანიტარული დახმარების დარიგება იწყება. ქალაქებში მცხოვრებ მოსახლეობას სასურსათო პაკეტებს გადასცემენ. პრეზიდენტის ინიციატივით თითოეული ოჯახი 5 კილოგრამ შაქარს, ამავე რაოდენობის მაკარონსა და 2 ლიტრ ზეთს იღებს. ქალაქებისგან განსხვავებით გაზრდილი სასურსათო პაკეტები რიგდება სოფლებში. ყველა ოჯახს 2 ტომარა ფქვილი, ასევე 10 კილოგრამი შაქარი და 2 ლიტრი ზეთი ურიგდება. ჩვენ ვარიგებთ თელავის მასშტაბით 5 კილო შაქარს, 5 კილო მაკარონს და 2 ბოთლ ზეთს. ან დილიდან დაიწყო და კი, დილის ცხრის ნახევრიდან უკვე გამოსულები ვართ და ვარიგებთ. ძალიან მაყოფილები ვართ. დასწრაფთ აბუნებრივი იყო ეს ყველაფერი. მოკ მაყოფილები ხა და თქმა უნდა ვართ, ეს მცირედი მაინც რაღაც დახმარება. ბატონო, მივიღეთ მაკარონი, ზეთი, ფესოლი.